ესე უნდა დაგეჭ. მოგესალმებით მეგობრებო, ყველა დღეს ვითამაშებთ ისე გია თაუერს, იქნებ დავხურო ეს დიდი დააფეთქებული სასახლე როგორმე. მე უკვე დახურული არა, იმ ფლაი კარპეტს ვიყიდი კატის პარკურებით. აუ, დოლარი მაქვს. ვიდეო დაალაიქე, კარხი გამოიწერე და რამე კაი კომენტარი დაწერე და გაგიგულებ აუ ძმა. ბანანა ფერი. აა 20 ფერი. აჰა, ვიღაცა ბომბი შემოაგდო და უკან. ვა, გენაცვალე. მოვასწრებდი გასვლას რა. არა, ნუ ვიდეო დაალაიქე, არხი გამოიწერე და რამე 6 7 6 გაჩუქდი ბიჭო ორ წულს და რამე კატის პარკურს გავდივარ ეხლა. კაი კომენტარი და დაგიგულებ. 19 19. ე, ვიღაცამ გამასხიმა. არა, გაიწუქე. კაი და წამო დავხუროთ რა. აუ აქედან გაიწუქე. ბიჭო კი არ დამაცდიანო. აუ თქვენი გააფსით რა, აღარ მინდა ეგ განჯობა რაღაც. ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და რამე კაი კომენტარი დაწერეთ და ზარის გლაკი გაჩუქდი ბიჭო ორ წულს. ზარის გლაკი გააქტიურეთ, რომ ის არის რა, არ გამოტოვოთ ახალი ვიდეო. ხო გათ? ვაიმე, მეც მოვკვდი. ოპ ოპ მაგაზე ვაიმე ბიჭო, ახ ჩემი კაცისა ჯანდაბა ჩავარდ გასვიღებ კი მაგრამ ვაიმე ჩავგაზე დროზე არ. ბინ თაუერი არის მაგარი იმენა. ბინ ბინსა გაძლევს დიდს კი არა და. გრინ ბენს უნდა მოუგო. მე მიყურე საიდან ჩავხტი და ისე გრინ ბენები არიან ჯანდელის თიმი. მიესალმე ბიჭო შენც რა. ხო, აბა გავიდა უკვე. ბანანა ფერი მოიტა. გადი იე. რა გინდა? გადა არა იმ წითელზე რა. წითელზე და ახ, წითელზე დავაჭე ვიღაც. აჰა. ეხლა ხო წავ. რამე საიდუმლო კიბეა რა ის სასაფლელი? საჩუქარი მექნება? არა, საიდუმლო არაფერი არის რა მგია. განჯობა. რა ხდება ჩემი კაი? მე დავყარე ბანანა ფენები. აუ ეს პირველი ეზი არა ხო სხვა. არქი გააჩუმე რა წაიღო. აი მე ღმერთ რამდენი გაქვს ბიჭო ფული? შენ რამდენი? მე 7-ია გაიწუყდები. მერე შენ რო 70 კ გქონდა ვიზე რას ამბობ? იმენა ამაზე უნდა დააგდო. ოპა რა ხდება, რა ხდება? აი აი იმენა აქ აქაც ხო უნდა ყოფილიყო რამე პარკურები მაღალზე რო ადიო. ზყრა რა ისა. ბიჭო მეც კი ვიქცევი ეს რა არის ნუ. ნუ ხო რა და შემდეგი ვიდეო, ანუ გამოკითხვა ვერ დავდი რა, ის ვიდეო კიდე ვაფშე 27 წუთიანი მქონდა ძმა და ის იყო რა ქვია, ნუ არ დეჭა რა, შორთებზე დავდე სამწუთიანი. ამოვჭერი რაღაცები, ამოვჭერი კი არა და თამაშმა კი არა, YouTube-მა ამომიჭრა. არ ვიცი რატო ძმა, გინდა თუ არა, გაჩუმდი ბიჭო ორ წუთს, გინდა თუ არა იმე შორთებზე დადეო. აუ, იქნებ გამომწერები მინდა, მაგრა რა. მეც რა. აი ხო იმა 8-ზე ვარ დებილო, შენც ხო გამომიწერე. აა ხო, ხო, რამდენად გვიჭირს. გაბი, ჩემი ძმის არხიც გამომიწერე. ბიჭო, ვიღაცამ შემოვარტყა და ყველა გაჩე ორ წამს რა იქ კაცო, ეხლა აქ რა უნდა გავაკეთო? არა ვაიმე აქ რო ჩავარდე ბიჭო, მე ხდება? აჰა, მოვედი. დავსიკლავე ზოგი რესპაუნს. აი! მოусმინე ამას. აუ ბიჭო, კარგი რა გააჩუმე ეგ რაღაც. მე რავი არ აჩუმებდა. რა? ვიყიდო ფლაი კარპეტი ამა დედავატი. ძლიერ გააჩუმე. ბიჭო ეხლა. გაბრიელ დაუწი მაგ დედა არღნიან ტელეფონს არა გასკდა ყურები. წავედი მაღლა და რა გავქნა აბა. ღმერთო ძლიერ ჩემი კაი რა აღარ არის. ვაიმე იქ რა ცუდი ასასვლელი არის. ამ მთავარი ის ბლოკებია რა ცოტა. ნახე რა დებილი ვარ ჩემი კაი ვერ ვკიდრი აი ესე ვაკეთებ კატასავით. ნუ ვიდეო დაალაიქეთ. გაჩუმდი ბიჭო ორ წუთს როცა მე ვლაპარაკობ, ვა წაიღო. აღარ გამოიწეროთ ამის არხი ნაგავია ეს. ფუს ფლაიო მე. ე, რა ამას ვიბაჭი. აი რა ფინა, დებია ჩემი აი. აა. არა იქნება მე. ხო, სტრიმი რა გიხარდება? შემოვაწყვიტე კედელზე. ჩემი სტრიმიც მაგარი იქნება იმენა. სტილ ბრეინროტში უნდა გავსპამო. არა. ვაიმე რა დებილი ვარ სად ჩამოვარდი. ა99 ა99-ში გავსპამავ. ან სტილ ბრეინროტში, ან გროვე გარდენში. როცა შემეძლება სტრიმი დავწევ ჩატში ძმა. ესე არა, ე, გამოკითხვა დადი და. ხო, ძმა, უფრო სწორად გამოკითხვას კაც ჩატი რათ მინდა მეც მაგარი ვარ. კი არა და შორტს ხო გადაწყვეტ იმას. ხო, დავაწერო, არ. აი იქედან ჩავხტე. ვახ, სად გადავრჩი ჩავარდნა. სტრიმების გვექნება. What the hell is this? პასუხები ნუა კომენტარში. აუ ვაიმე რა დებილი ვარ, ძალიან ცოტა ეხლა გამიხდება 12,000. Brawl Stars-ი ხო არ გაგვესწრე? აუ ბაზარი არა, დედა უნდა უტირო ეხლა უყურე Brawl Stars-ი, მაგრამ ჩემი საყვარელი თამაშია და სულ Roblox-ის ვიდეოებს ვიღებ. გავსტრიმო Brawl Stars-ზე დედა უნდა უტირო იმე. კაი რა, სულ კაბი არ მჭირსავით არ გინდა. რა გაუკეტა ხალიჯი დაეტაკა ვიღაც მე არ შემომიწია. აქაც ერთი არის, აი ეგედან უნდა ვიღაცა ხალიჯი და ვაიმე მეძარდა მე ვიღაცა ხალიჯი დაეტაკა იმე. აი ეგ უნდა ჭირო. ორო ვაიმე სადღაც დავჭიმი, კაი ჩავედი მამა დედაც კი მადი. კაქტის პარკურზე გამოხვედი? ხო. ბიჭი ხალიჯი დაეტაკა ვიღაცასა ვიღაცა რა. ბიჭო მის ვიღაცა ის იყო რა ქვია კატის პარკურზე ადიოდა მისმენ? ხო. აი ვიღაცა კატის პარკურზე ადიოდა იმენა და ხალიჯი და გლიჯა თავში ეგევე და თავდაყირა დაეშვა ვაიმე მე ლამის მეც დამეტაკა. ვაიმე კიდე მომკლავს. ფაქ ამათი დაჯოგება რატო გაკრაკა? გამიტრაკეს ბიჭო რა მართლა ბოდიშით ხალხი მას. ცენზურების დადება არ ვიცი. დებილი ვარ. ატყდა ეხა ისევ რა ხდება. სასპაუნზე დაიცა კარგად ხალხი. ყველას ბანანა პენზე უცურდება. ხალხო, ვაიმე სად ჩავარდა და და არ ღმია მა სხვა პარკური მე თუ ესენი დებილებია. ხო, სწორი ხარ. სწორი ხარ ჯემალ. კოინებით ვერ უფ, სად გადავრჩი მე. ყველა უნდა ჩაიკეტოთ აქ. ჩათვალე. ვაიმე ღმერთო ერთი კაღა მინდა. აუ, მე ვიცი, ბოლოს 5 ჯერ 14 რა ამბავია. დაიჭიეთ. აი ეხლა ვაფშე აი ვინც აქ მოვა წაიქცევა. იქცევა ვაფშე სპიდ ეხლა უყურე. სპიდ საიდანა? იქ გავედი. სადა? იქ როა ის ციფრები რო უნდა, რიცხვი რო უნდა შეიყვანო, იმდენ კოდი რო უნდა შეიყვანო, კოდი მეთქი რა ქვია. შევიდა, შევიდა, ხო. შევიდა ჯარი არა მის ოთხი გავამრავლოთ 19-ზე რამდენია? რა? ოთხი რო გავამრავლოთ 13. მე რა ვიცი, კალკულატორში შედი შენ სხვა ვიდეოს აიღო. დამაცადე. არა მჯერა მე წავიღე იქ რო ჩავარდნილიყავი და ჩემ თავს გავუხივდი თავსა ჩემ თავსა. არა. სხვა რამე არ ვიყიდო ეხლა თორემ მწყუბრიდან გამო. აქ არ შეიძლება. აი რა ნახევი მოვიდა აქ. შოთა ვარ დარბა. ძროხები მოვიდნენ. ლექსო პატარშუქს და ვინ აჯობებსო აბა? დიდო მეთქი. არ გავახვიდეთ. ძმა. მე დებილი აი ნახე. ჩემ დემო უკვე იმ წამს. Yes. Yes! ბიჭო სად გადავედი? შექლიაო მაიმუნო მონა აუ. პურა დებილი ვარ. ეხლა ვართ ჩვენს კარავში ლოგინის ქვეშ. ღა დავკიდე ახალი სლაპიტო. რვაკა მოვიგე. Yeah, dude boys. მზად ჭირ. არა არა. ვაიმე ჩაივიდა. ძმა ინვენტორი და ის მერე აი ეგ სადღაცა ეგ უნდა დაამატონ ჩატის გვერდზე იმენა. რა ინვენტორი? ხო. ვაიმე რა უღელა. არა, სეტინგებში შევედი შემთხვევით სახე მინდოდა და კაი ხო, სახის გარეშე გადავიღებ ამ ვიდეოს. ბოდიშით, მაგრამ არა უშავ. ჩართე ბიჭო ხელს. დამაცა კაცო, პარამეტრებში შემავდო აგეწე რა. აქ უკვე ისეთი გასავლელი არ. ხო დავხურე სასახლე. აჰა, ეხლა ბარემ ამასაც ვიყიდი. მეც უნდა კიდე 15,000 იმას ვიზავ ეხლა რა ქვია. ავაგროვებ და ბიჭო გაჩუმდი ორ წუთს შენ ეხლა კიდე 15,000-საც ავაგროვებ რო შემოვალ ეგრევე ფლაი კარპეტით დავიწყო თამაში და ვაიმე ის არის რა ქვია მე. აუ ვაფშე დავაპაუზებ ეხლა ვიდეოს. მეგობრებო, დაგიბრუნდებით ორ წამში. აჰა, ხო გითხარით, დაგიბრუნდებით მეთქი, აჰა. კაი, პრინციპში ეხლა აქ ოე რა ამბავია. გაჩუმდი ბიჭო. ნახვამდის. რა მოხდა ჯერ? ვიდეო დალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და კომენტარებში დაწერეთ რა გადავიღო შემდეგი და ჩემი ძმის არხიც გამოიწერეთ გაბრიელ გაჩუმდი ორ წამ. გაბრიელ ყ აწერია და ჩემი კაი იმენა. ხო და ვიდეო გამოიწერეთ, არხი დაალაიქეთ და დროები. კი არა, დაიცა რაღაცა ვიდეო დალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და ვაიმე დროებით..